როგორ ერთობაა და რითი თამაშობს ოპოზიცია. ვისაუბროთ კეზერაშვილ სააკაშვილის მარიონეტების თეატრზე. ვის ჯერა რომ დაზიანებულ ბრენდს ნაციონალურ მოძრაობას, ვითომ გამიჯნულები და ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი პოლიტიკური მოთამაშეები რეალურად გაეყარნენ. Opoziției naționalist care îți folosește politicul moedanze națebiscas ramdeni partia îți salută savara udotacum goni ucoe salome zurabișulici moiazreba. Sandro Gamsa Hurdiaget cu trato marar sebo ben opili națebi, dar ogor verda mala oligarch macezerașulma mismirda finansebuli didiapera. Reportajis mzadebis proceși gzad amoguetia diplomatiuri scandali a îndagegmuli strategia. Salome Zurabishvilis monaceleovit. Rogor Chan Zurabishvili, Saakashvili, Shetskhalebis tsunebas vegar uzlebs da alibi sheknas tsdilos. Dges Munchenis konferentsiaze Polonetis sagareo sakmeta ministrma Radoslav Sikorskim Zurabishvil Saakashvili shetskhaleba urchia da mzhardebuli eks-prezidenti moixsenia sakartvelos modernizatsiis simbolot. Წლების წინ სწორედ ციკორსკიმ განაცხადა, რომ საქართველო არ იყო რუსეთის განზრახვების დამაჯერებელი მტკიცებულება, რადგან იქ სააკაშვილმა საკუთარ თავს პროვოცირების უფლება მისცა და პირველმა გახსნა ცეცხლი 2008 წლის აგვისტოს ომის დროს. Როდის იყო გულწრფელი პოლონელი დიპლომატი, ეს თავად უნდა განმარტოს, მაგრამ ფაქტია, სააკაშვილზე მისი შეხედულებები გარემოებების შესაბამისად იცვლება. Შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება. Ამ შემთხვევაში ჯამი ის შურჭელია, რომლის წიაღიდანაც უსახური პოლიტიკოსები იშვნენ, რომლებიც გარკვეული პერიოდულობით სხვადასხვა კონფიგურაციით გამოდიან პოლიტიკურ ავანსცენაზე. Რეალურად კი სააკაშვილის პარტიის და მისი პატრონების მარიონეტები არიან. Ეს კიდევ ერთხელ ამყარებს თეორიას, რომ ყოფილი ნაცი არ არსებობს. 12-წლიანი უწყვეტი ფიასკოს შემდეგ სააკაშვილის პარტიის პატრონები პოლიტიკურ ველზე ნაცმოძრაობის ნამსხვრევების გაშლით ცდილობენ ანტიქართული ძალის ხელისუფლებაში დაბრუნებას. ეს არის ჩვენი გაშლილი ხელოვნურად ფრაგმენტირებული ოპოზიცია, რომ საბოლოო ჯამში მათი ილუზიებიდან გამომდინარე, აკაც რა თქმა უნდა ამტკიცებს საკუთარ სიბრიყეს, რომ რაღაც წარმატებულ შემთხვევაში კვლავ გაერთიანდნენ. დღეს უნდა ნანახია ჩვენთვის. Ახლა კარგად იცის. ეს ადამიანები იყვნენ და არიან სააკაშვილის მსახურები და მათი ინტერესების გამტარებელი. Არ არსებობს სხვა რეალური პოზიცია. ყველა არის ერთიანი მოძრაობის წარმომადგენელი. Ამ ტაქტიკით მთავარი ოპოზიციური პარტია სააკაშვილის პირადი ფანკლუბის ხმების და კომიკური დუეტის ხაბეიშვილ ჭეჭევაშაძის იმედად დარჩა. Რეალური გეგმა რომ არ აქვთ, არც გულწრფელები არიან და მხოლოდ დირექტივებს ასრულებენ, უშინაარსო პრეზენტაციის ეს ეპიზოდიც მოწმობს. გათითოკაცებულმა ნაცებმა ასე მეწველი ძროხის, ანუ ძებნილი ოლიგარქის, დავით კეზერაშვილის იმაში დარწმუნება სცადეს, რომ ქართული ჯარის თუ ევროპელი პენსიონერების ძარცვით დაგროვებული ფული საქმეს ხმარდება. ინტერვიუებში ძირითადად საკუთარ თავს არწმუნებენ, რომ პოლიტიკურად განიწმიდნენ და ხელისუფლების არჩევნების გზით შეცვლის რესურსი აქვთ. Propaganda იყო, რომ დასუსტა ნაციონალური მოძრაობა, სტრატეგია აღმაშენებელი ამ ვერ შეავსებს, ვერ გააძლიერებს ნაციონალურ მოძრაობას. ნახეთ პირიქით, ყველა ნაციონალური მოძრაობის და სტრატეგია აღმაშენებლის გამარჯვების კოალიციაზე საუბრობს. ჩვენთვის თავარი არის, რომ მომავალზე ორიენტირდეთ და საქართველოს მოსახლეობას ვაჩვენოთ, რომ ჩვენ შეგვიძლია საქართველოს უკეთესობისკენ წავიყვანოთ. ჩვენ უნდა დავამთავროთ წარსულზე საუბარი და მხოლოდ მომავლის პერსპექტივით გამსაჯოთ, ვის შეუძლია დღეს ქვეყანაში შეცვალოს ეკონომიკური ვითარება უკეთესობისკენ. წესით საქართველოს პარლამენტის წევრებმა კარგად უნდა იცოდნენ, რომ მომავალზე საუბარი წარსულის გათვალისწინების გარეშე წარმოუდგენელია. განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ ეს მძიმე წარსული მათ დაპირებულ ნათელ მომავალს თვალსაჩინო ტყუილად აქცევს. დაყრული იყო პარლამენტი, ბოლო მოწვევის, ტელევიზიები, სასამართლო. ნაციონალური მოძრაობა 2012-ში უნდა შეცვლილიყო. Უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, წარსულში სისხლის სამართლის დამნაშავეები, სისხლიანი რეჟიმის შემოქმედები, ადამიანის მწამებლები, ისტორიული მარცხიდან 12 წლის შემდეგ ისევ ცდილობენ პოლიტიკაში დარჩნენ, მეტიც, ხელისუფლებაში დაბრუნდნენ. ჩვენ დავითვალეთ და გავარკვიეთ, რომ არსებობს 7 ნაცვლი პარტია. ანუ მიხეილ სააკაშვილი ახლა წარმოდგენილია 7 პარტიით პოლიტიკურ ველზე. ჩვენ მიგვაჩნია, რომ
ეს ყველას დააზიანებს და ბარიერს საბოლოო ჯამში გადალახავს მხოლოდ ის პარტია, რომელსაც უშუალოდ მუშადა უჭერს მხარს. ეს 7 პარტია არის საკუთრივ ნაცები, მოგეხსენებათ. ეს 7 პარტია არის გვარამიას რაცაც არ უნდა შექმნას ის. ნიკა მელიას პარტიაც ამაში გადის, ამაში გადის ლელო, ამაში გადის ევროპული საქართველო და ამაში გადის ლეიბორისტული პარტია. Tu romeni me gamomcha bodis gixtet, mara 7 mak datvi. Meore gixta khoshtaria. Khalki romlebis teli tskhoroba natsional mozdraobashi iqnen, natsional mozdraobis ideologebi iqnen, natsional mozdraobis televizias khemzvanelobden, natsional mozdraobis tavshdomarebi iqnen. Isini ro akhla gushin gamoidnen am partiidan. Khoar aravis iluzia ar gvakro, isini akha natsional mozdraobis ideebs ariziarbe kho. Isini aria natsional mozdraobis tsevrebi da im ideologit nasazdoebi khalki. Shesabamisat am shemtkhovashi kartuliotsneba martali Moklet, opoziția și Klaus Nacebis Ramdeni Meplangi, Sulit Nacebi, Saakashvilis Psahurebi Partiidan, Ideologebi, Guaramia Sara Bokeria Sahit, Kuchis Nacebi, Melia Hoshtaria Japaridze, Ta Latenturi Nacebi, Khazaradze Zurabishvili da Gakharia. Latenturi imitom, რომ სიტყვით სხვა ამბობენ საქმეთკი ნაცებს და მათ პატრონებს ემსახურებიან. Კამერების წინაც ამაოდ ცდილობენ როგორმე სააკაშვილის გუნდს გაემიჯნონ. Მაგალითად, ნაცმოძრაობიდან ლელოში გადმობარგებული სალომე სამადაშვილი. Ჩვენ შევიდა ნაციონალური მოძრაობის ვიდრე ქართული ოცნების ხელისუფლებაში დატოვება. Ეს არის ობიექტური რეალობა. Საინტერესოა, რომ რადიკალური ოპოზიცია მთლიანად საკუთარი სამშობლოს უარმყოფელი ექსპრეზიდენტის პარტიის ბაზაზეა დაკომპლექტებული. Ანუ ყველა ამ პოლიტიკური ძალის თუ აქტორის პოლიტიკურ CV-ში პარტია ნაციონალური მოძრაობა ფიგურირებს. CV აწერია, ხო? Და ამას ეგ დიდად ეწერა რა, ამ CV-ს განსაზღვრება რაც არის, ესე იგი Kurkumal White ეწერა. Რაც შეეხება პრეზიდენტს, ეჯგარეშია, რომ სალომე ზურაბიშვილი ისევ რადიკალებს გაურიგდა. Ნომინალური პოლიტიკური ფიგურა, წინასწარ გაწერილი გეგმის მიხედვით, სააკაშვილის უცხოელ მეგობრებს ხვდება და მათგან მისი შეწყალების შესახებ დირექტივებს იღებს. Ისევე როგორც მიუნხენში, ციკორსკისთან შეხვედრაზე მოხდა. Როგორც ჩანს, ზურაბიშვილი ალიბებს აგროვებს, რომ მიშას შეწყალება მომავალში სტრატეგიული პარტნიორების ზეწოლით ახსნას. We remember that this conference used to be... ჩვენ გვახსოვს, რომ ამ კონფერენციას ესწრებოდა თქვენი წინამორბედი პრეზიდენტი სააკაშვილი და მრავალი ჩვენგანისთვის ის საქართველოს მოდერნიზაციის სიმბოლო გახლავთ. მოუწოდებ სალომე ზურაბიშვილს გათავისუფლოს სააკაშვილი მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის საფუძველზე, რაც შეიძლება სწრაფად. არ გამოიყურება ისე თითქოს ეს ყველაფერი არის ზურაბიშვილისთვისაც მოულოდნელობა. Როგორც ჩანს, ეს იყო დიდი ხნით ადრე კარგად დაგეგმილი შეფუთვის ერთ-ერთი ეტაპი. Ახლა როგორც ჩანს, ცდილობს, რომ რაღაცა ფორმით ერთის მხრივ ეცადოს ქართულ საზოგადოებასთან რაღაცა არგუმენტი ნახოს, წაიმისოთ, რომ ჩაიდინოს აი ესეთი მოღალატეობრივი ნაბიჯი, რასაც ქვია სააკაშვილის ის მხრიდან შეწყალება. Კოლექტიური ნაცმოძრაობის პატრონები ჩანს მიხვდნენ, რომ არსებული რეპუტაციული ზიანის ფონზე ხუთი ნომრის ქვეშ წარმატების მიღწევა საქართველოში წარმოუდგენელია. Ამიტომ მარიონეტების ერთობა მარტივ მომრავლებად დაშალეს და გაშალეს, იმ იმედით, რომ თითოეული ეს დანაყოფი კონკრეტულ ელექტორალურ ჯგუფზე იმუშავებს, საბოლოოდ კი ხელისუფლებას გადაინაწილებს. არ არსებობს, უნდა მოშორდნენ ამ პოლიტიკას. გაანებონ ამ ქვეყნის ჯიჯგონას თავი და არანებებენ და მე მინდა რომ დავივიწყო. Ეს წარსული, მაგრამ არ მოვიწებენ ამ წარსულს. Ეს წარსულის ლანდები, რომლებიც აი აქ დადიან ამ შენობის კორიდორებში, არ მოშორდნენ არც საქართველოს პოლიტიკას, არც საქართველოს პარლამენტს, არც ოპოზიციას, არც საჯარო პოლიტიკას, არ პირიქით მოიწევენ, უფრო ძალუმად მოიწევენ, ხო ხედავთ? ნაძარცვი ფულით კეზერაშვილის შავი სალარო გატანილი უკან ქვეყანაში ბრუნდება 1000 საშუალებით, გამოჩნდნენ აგერ მელია გვარამია, ჯაფარიძე, ხოშტარია, არ ვიცი ვინ, გოცირიძე, დეკანოიძე, კიდევ ვაშაძე ეს უგვანო მართლა ეს კომიკური პერსონა�ჟი, იმ თავის რაღაცა პაშთან ერთად იმ მანჯგალაძესთან. Radicalebis da mati strategebis gatloa gasagebia, magram krakhistvisaa ganzeruli. Sazogadoeba artqudeba. Kartvelma khalkhma qvelaze kargad itsis vin ras tsarmoadgens. Amitom es zghapari kosmetikuri shesorebebit kapitalur tsvlilebad ver gasagdeba. Mati lobistebe strategia amashi mdgomareobs, ro rogorme daakonservon natsionaluri mozdraobisis 15-dan 20%-amde reitingi da es khmebi rogorme sheunarshunon ნაციონალურ მოძრაობას და შექმნან ახალი პოლიტიკური ბანაკი, რომელიც თავისი შინაარსით, თავისი გენეტიკური კოდით იქნება ისევ და არის ისევ ნაციონალური მოძრაობა, იქცევა ისე როგორც ნაციონალური მოძრაობა, უბრალოდ ფორმალურად მათ აქვთ სხვა სახელი, სხვა სახეები, რომელთაც სხვათა შორის უჭირთ
უჭერთ რეალურად თავი იმართლონ იმ ბოროტებაზე და იმ სერიოზულ პოლიტიკურ დარღვევებზე დანაშაულებზე, რომელსაც ჩვენი საზოგადოება ედავება ნაცნობ მოძრაობს. Კიდევ ერთი რამ, რაც კოლექტიური ნაცმოძრაობის გავლენიანმა პატრონებმა ახალ სტრატეგიაში ვერ გაითვალისწინეს, ისაა, რომ 2024 წლის არჩევნებზე სააკაშვილის პარტიის განაყოფები ისევ ერთმანეთის ხმებზე თუ ინადირებენ. ნაკლებად წარმოსადგენია, რომ მელიამ, გვარამიამ და სხვებმა გადაუწყვეტელი ამომრჩევლის გული მოინადინონ. შესაბამისად, შესაძლოა მივიღოთ ისტორიული სურათი, როდესაც პოლიტიკურ ველზე შესაკრებთა განანაცვლებით პოლიტიკური ჯამი შეიცვლება. Რა თქმა უნდა, ამომრჩეველი ელექტორატი ნაცმოძრაობასაც ყავს, მე არ ერთხელ მითხვამს, ის ეყოლება. გვარამია იქნება მელია თუ თქვა სხვა ყოფილი ნაცი, რა თქმა უნდა, დაჯდება ისევ ნაცმოძრაობის ელექტორატის ხმებს. იდეოლოგი გვარამია რითი განსხვავდება თქვა კომიკოსი ხაბეიშვილისგან ან თქვა მელიასგან? Არაფერი განმასხვავებელი ნიშანი მათ არ აქვს და პრობლემა რა არის? ერთი ხმა აქვს ნაცმოძრაობის დღევანდელ ამომრჩეველს. Რომელს უნდა მისცეს ხმა ეხა ხუთ ნომერს, გვარამიას, მელიას თუ ხაზარაძეს? ამიტომაც დაიკარგება, რა თქმა უნდა, ეს ხმები დაიქსაქსება. ამიტომაც არის დღევანდელი მოცემულობით 15% ნაცმოძრაობაზე და თუ გაგრძელდება ეს პროცესი, შეიძლება ცოტა დაიწიოს. ამანტიურული სტრატეგია ჩანასახშივე მარცხისთვისაა განზერული, რადგან მართველი გუნდის ანგარიშზე ხანგრძლივი მშვიდობა, ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი, ქვეყნის დემოკრატიული სტაბილური განვითარება და ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. საპირწონედ დევს მეორე ფრონტის პროვოცირების მცდელობები, ევროინტეგრაციის პროცესის დაზიანება ვიწრო პარტიული ინტერესების გამო, დესტაბილიზაცია და რევანშის დაუუკებელი წყურვილი. ამომრჩეველი ყველაფერს ხედავს, წიწილებს კი შემოდგომაზე ითვლიან.